Страсбургში საქართველოსთან დაკავშირებით ახალი რეზოლუცია მიიღეს. Ქართულმა მხარემ შენიშვნები ერთობლივად მოამზადა. Რეზოლუციის ტექსტით უკმაყოფილო იყო რუსული დელეგაცია. Ევროსაბჭომ თითქმის ყველა ის შენიშვნა გაითვალისწინა, რომელიც ქართულმა დელეგაციამ შესთავაზა. Რეზოლუციაში კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ტერმინი ოკუპაცია და რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი საქართველოს შემადგენელი ნაწილია. კენჭისყრის შედეგებსა და დეტალებზე თამარ ბაღაშვილი საუბრობს. Ас ормуста самихмит отзда орис цина агмда Евросабчом кидев эрти резолюция Русет Сакартвелос омис шедегебтан дакавширебит даамткица. Эс резолюция даамткица картули мхарис момзадебули шесторобебис ძალიან დიდი ნაწილის გათვალისწინებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ქართული დელეგაციისთვის რეზოლუციაში ასახულია ზუსტად ის ტერმინები და ის პრინციპები, რასაც აქამდე იყენებდა ევროსაბჭო რუსეთთან მიმართებაში. Термини оккупация Сакартвелос оккупиребули регионების деокуп Еврокавшири с мониторингом миссии бишешеба оккупировал регионы вши, так вот им мотхолнис шесрулеба русетис мхридан расатмаз евросабчуавалевс. Эсарис товары принципе биромозет картули делегация рамдени метрис ганмалобаши евросабчуши мушаобда да ромозет рогот схели суплеби сасе оппозиции зармадгелеби эртобливат мушаобнес. Торе дамитем картули делегация кмакопилия мтревандели дебатебис шедегебит миухедавади мисаром цаве дебатеби мартебо დამდარბაში დაახლოებით 2 საათის განმავლობაში სახელისუფლებო უმრავლესობის წარმომადგენლები ამბობენ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები რომ ეს მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი და რომ ისინი კვლავაც აქტიურად გააგრძელებენ ევროსაბჭოში ამ კუთხით მუშაობას. Ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ პირველად მოხდა რეზოლუციაში არც ერთ რეზოლუციაში აქამდე ეს არ ყოფილა 2008 წლის 6 პუნქტიანი ხელშეკრულების უპირობო შესრულება. Არასოდეს ეს რეზოლუციებში არ ყოფილა, ეს იყო ინტეგრაციის სამინისტროს ინიციატივა და ჩვენ შევძელით რომ ბოლომდე გაგვეტანა და მე ვფიქრობ ეს დანიშნულია, იმიტომ რომ თუ რამის დანაკლისი ამ რეზოლუციას აქვს, იქ ყველაფერი წერია. ამიტომ თავისთავად იმის მითითება უკვე არის თვითმყოფადი დოკუმენტი. Რაცაც ჩანდა მხარდაჭერა ქართული სახელმწიფოს მიმართ ჩვენი კოლეგების ხრიდან, რა თქმა უნდა რუსებს ჰქონდათ, რუსეთის დელეგაციის წარმომადგენლებს ჰქონდათ საკუთარი გამოსვლები, რომლებშიც ის თავიანთ რიტორიკას იმეორებდნენ, მაგრამ მე მგონია, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში მივიღეთ ძალიან ნორმალური რეზოლუცია და იმ ჰუმანიტარული ხასიათის გათვალისწინებით, რომელიც მას აქვს, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იქნება მასში ასახული. რეზოლუციაში იმ შენიშვნების გათვალისწინებას, რომელიც ჩვენმა დელეგაციამ მოამზადა. მე უწოდებდი, როგორც ახალი ხელისუფლების, ახალი დელეგაციის პირველ გამარჯვებას ევროპის საბჭოში ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ეხება საქართველო-რუსეთის კონფლიქტს და რომელიც ეხება საქართველოს ინტერესების დაცვას სამ ჰუმანიტარულ დოკუმენტში. Რაც შეეხება საპარლამენტო უმცირესობას, ისინი ასევე კმაყოფილები არიან დღევანდელი დებატების და კენჭისყრის შედეგებით. Საპარლამენტო უმცირესობაში ამბობენ, რომ ხელისუფლებამ გაითვალისწინა მათი გამოცდილება ევროსაბჭოში მუშაობის და სწორედ მათთან ერთად მოამზადა ცვლილებების ის პროექტი, რასაც ევროსაბჭოს დეპუტატების უმრავლესობა მოგვიანებით მხარი დაუჭირა. Ასევე უმცირესობაში ამბობენ, რომ ასეთი შედეგი მიხეილ სააკაშვილის რამდენიმე დღის წინ ევროსაბჭოში მოსვლამ და მისმა მიმართვამ განაპირობა. Салмები იმ ფაქტს, რომ ახალი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ამ დელეგაციაში მთლიანად გაიზიარეს ჩვენი მიდგომები და პოზიცია, რომელსაც 4 წლის მანძილზე წარმატებით ვიცავდით ამ ორგანიზაციაში და სწორედ ამ ერთიანობის შედეგია ის, რომ დღეს მივიღეთ ძალიან კარგი დოკუმენტი. დოკუმენტი, სადაც გათვალისწინებულია ყველა მნიშვნელოვანი მომენტი ქართული მხარისთვის. დაფიქსირებულია დევნილთა დაბრუნების უპირობო უფლება და ვალდებულება, დაფიქსირებულია და დაგმობილია ოკუპაცია, დაგმობილია რუსეთის ჯარების უკანონო ყოფნა საქართველოში და არის მოთხოვნა ჯარების გაყვანაზე და ასევე რუსეთის მიმართ არის მოწოდება დაუშვას საერთაშორისო მონიტორები. Ანუ რა თქმა უნდა, ეს არის ჰუმანიტარული რეზოლუცია და მთავარი აქცენტი არის დევნილებზე, მაგრამ მასში ჩადებულია ყველა ის პოლიტიკური საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანია ქართული მხარისთვის. საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა საპარლამენტო ასამბლეაში იყო უმნიშვნელოვანესი გადამწყვეტი მომენტი ასამბლეის წევრების დასარწმუნებლად იმაში, რომ დაუშვებელი არის დათმობებზე წასვლა რუსეთის ფედერაციასთან და რომ ამ ორგანიზაციამ უნდა გამოიყენოს მაქსიმალურად კრიტიკული და კაცრი მოწოდებები რუსეთის ფედერაციის მიმართ. მნიშვნელოვანი არის, რომ პრეზიდენტი, რა თქმა უნდა, მომავალში ყოველთვის ვერ ჩამოვა საპარლამენტო ასამბლეაში, სწორედ ახალ ხელისუფლებას ეკისრება ვალდებულება იმისა, რომ არ შეასუსტოს ეს ზეწოლა რუსეთის ფედერაციაზე და ასევე მობილიზაცია გაუკეთეს საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ ჩვენ არ დავკარგოთ უკვე მიღწეული შედეგები ამ ორგანიზაციაში. მოსაზრება იმის შესახებ, რომ საქართველო უნდა გაქრეს როგორც პრობლემა რუსეთსა და დასავლეთს შორის ურთიერთობის
ისეს ეს არის ძალიან მცდარი. ჩვენ დღეს ვიხილეთ დებატების დროს, რომ მთელი თავისუფალი სამყარო ფაქტობრივად იყო საქართველოს მხარეს და მხარს უჭერდა ჩვენს ცვლილებებს და იმ რეზოლუციას, რომელიც დღეს გაიტანეს, ხოლო რუსეთი ფაქტობრივად იყო სრულიად იზოლირებული როგორც ოკუპანტი ქვეყანა. Ერთადერთი დელეგაცია, რომელიც დღევანდელი განხილვით და კენჭისყრის შედეგებით იყო უკმაყოფილო, ეს იყო რუსული დელეგაცია, რომელმაც დღეს საყვედურები არ დამალა, როგორც ევროსაბჭოს, ასევე მთავარი მომხსენებლის მისამართით. Того, что Абхазия и Южная Осетия являются территорией Грузии. Чем Хариар да учат? Резолюция Садганик с Абхазией, это сам Хатос, это Мохсен не был, я говорю, Сакатос территориями. Чем это себе миу ребелия, термини оккупация. Мохсен не был матава дакция, резолюция политизировала. Десят Осетия, Абхазия, Сакатос, чем это не надо от моих сеня. Кидев ერთი რუსულ-ქართული დებატები ევროსაბჭოში უკვე დასრულებულია და მიღებულია რეზოლუცია, რომელშიც გათვალისწინებულია ქართული მხარის შესწორებების დიდი ნაწილი. Ეს თამარ ბაღაშვილი იყო სტრასბურგიდან. Резолюციის განხილვა ევროსაბჭოში დღეს დილიდან დაიწყო. Документის განხილვა მწვავე დებატების ფონზე მიმდინარეობდა. Მთავარმა მომხსენებელმა განაცხადა, რომ მიზეწლას განიცდიდა ანგარიშის მომზადებისას რუსული მხრიდან. Შვედი დიპლომატი იმყოფებოდა აფხაზეთში, თუმცა მან ვერ მოახერხა სამხრეთ ოსეთში ჩასვლა. Ახალ დოკუმენტში, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანების ჰუმანიტარულ მდგომარეობას და იძულებით გადაადგილებულ პირთა მდგომარეობას შეეხება, ჩაიწერა, რომ საქართველოს მთავრობამ და ევროსაბჭომ უნდა იზრუნონ 2008 წლის ომის დროს დაზარალებულებზე. Пех, мы виყავი ზეწოლის ქვეშ, რუსული და ქართული დელეგაციების მხრიდანაც, მაგრამ დამიჯერეთ მე სკანდინავიელი კერკეტი კაკალივარ და ჯერ ფეხზე ვდგავარ. Მე ვთხოვ რუსეთის დელეგაციას, აჩვენოთ რომ უფრო მეტი ღირებულება გაქვთ ვიდრე თქვენი რეპუტაცია. Აჩვენოთ რომ თქვენ ზრუნავთ ჰუმანიტარულ საკითხებზე და რომ თქვენ უფრო მაღლად გახართ ვიდრე ის რომ ხმარ მისცეთ რეზოლუციას. Модит პოლიტიკა დავივიწყოთ და ვიზრუნოთ ადამიანებზე. Минда შეგახსენოთ, რომ აგვისტოს ომის შემდეგ უამრავი რეზოლუცია მივიღეთ. ქართველებმა გააკეთეს ყველაფერი, რაც მოთხოვეთ. რუსებმა კი თითქმის არაფერი. Минда თქვენი ყურადღება გავამახვილო ოქტომბრის არჩევნებზე. ვიცი რომ კარგად ჩაიარა. პირველად შეიცვალა ხელისუფლება რევოლუციის გარეშე. ეს კარგია. გამარჯვებული პარტიის ლიდერმა განაცხადა, რომ მისი პრიორიტეტი გაყინული კონფლიქტის მოგვარება იყო, მაგრამ ამის ნაცვლად ახალმა მთავრობამ ძალისხმევა არ დაიშურა სხვა რამისთვის, ოპოზიციონერების დაკავებისთვის. ამას სხვა სიტყვებით ვერ ახსნით, ეს არის შურისძიება. ისინი აშანტაჟებდნენ პარლამენტარებს მათ ოჯახებს, რომ მხარი დაეჭირათ ან გაწევრიანებულიყვნენ ქართულ ოცნებაში. მათ განახორციელეს შეტევა დამოუკიდებელ სასამართლოზე და მედიაზე. ხალხი ისედაც სტრესშია კონფლიქტების გამო. მათ აირჩიეს ქართული ოცნება, მაგრამ მიიღეს ქართული кошмари a georgian nightmare ჟენევის მოლაპარაკებები რჩება ერთადერთ ფორმატად მხარეებს შორის მოსაგვარებელი საკითხების განსახილველად. ამ კონტექსში აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის სტატუსი ქართველებისთვის მთავარი პრობლემად რჩება. 1 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ გამოჩნდა, რომ ახალ მთავრობას ახალი მიდგომა ექნება რუსეთთან. პრემიერმა 14 ნოემბერს გამოაცხადა რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზების სურვილი. შედგა აბაშიძისა და კარასინის შეხვედრა. Фикров, რომ ეს არის სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი. მე ვიზიარებ მომხსენებლის აზრს, რომ რუსული ჯარის ყოფნა ხელს უშლის ამ პოტენციურად გაყინული კონფლიქტის მოგვარებას. რუსეთის ფედერაცია მას შეასრულა ის ვალდებულებები, რომლებიც ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულებით აქვს ნაკისრი. ეს თემა ნახსენებია რამდენიმე რეზოლუციაში, რომელიც ჩვენმა გენერალურმა ასამბლეამ მიიღო და სადაც წერია, რომ რუსეთმა უნდა გაიყვანოს თავისი ჯარები და შეუშვას ამ რეგიონებში საერთაშორისო მონიტორები. მე ვიზიარებ მომხსენებლის ნაბლის წუხილს იმასთან დაკავშირებითაც, რომ რუსი სამხედროების ოჯახების იქ ყოფნა ასევე დამატებით სოციალურ პრობლემებს ქმნის ადგილზე. და კიდევ ერთი, მე ვთხოვ ქალბატონ მომხსენებელს დააკონკრეტოს, რატომ ვერ შევიდა ცხინვალში და რომელმა მხარემ შეუქმნა მას ეს პრობლემები. ამ დარბაში რამდენიმე წლის წინ ქართულმა პოლიტიკოსმა განაცხადა, რომ მე ვარ ქართველი და მასშტაბამდე ევროპელი. დღეს 500,000 ასეთი ევროპელი დევნილია. მოუწოდებ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას მხარი დაუჭიროს ამ რეზოლუციას. არ უნდა დაგოვიწყდეს, რატომ ხდება ასე. ჩემი ქვეყნის 20% ოკუპირებული აქვს უცხო ქვეყნის სამხედრო ძალას, რომელიც აფერხებს ურთიერთობას ქართველებსა და ჩვენ აფხაზ და ოს ძმებს შორის. ჩვენ წარმოადგენთ ახალ მთავრობას და ვაცხადებთ. ყველაფერს გავაკეთებთ. დევნილებისა და იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებების აღსადგენად.